რიშან ჩანდრი თვარის აღსების ღამეს კითხულობს სერგო ზაქარიაძე რადიო სპექტაკლი ჩაწერილია 1955 წელს აპრილის თვეა ნუშის ხის ტოტები ყვავილებს დაუფარავს ცივ ჰაერში გაზაფხული სუნთქვა იგრძნობა ხოლო მაღალი ხეების ქვეშ ჯერ კიდევ სჩანან უკანასკნელი ნაფლეთები თოვლისა რომლებიც შორიდან თეთრ ყვავილებს აქვთ. მაისში ისინი გადნებიან. შიშველი მუქ წაბლისფერი მიწა მწვანე ახლა დაყრილი ხავერდოვანი ბალახით შეიმოსება. ნუშის ტოტები მწვანე ნაყოფისაგან დამძიმდებიან. შორეულ ცისფერ გორაკზე ნისლი გაიფანტება და ტბის გაღმა მტრიან პირიქზე ცხოვრები დაიბღავლებენ შემდეგ მოვლენ წყემსები ამ მაღალი ხეების ქვეშ დასხდებიან ერთი მათგანი სიმღერას წამოიწყებს. დანარჩენებიც მას ახყვები. გაზაფხულზე ყველა სიმღერის სურვილი ებადება. მე გიშორს ვიცქირებოდი მას ველოდი ხისაგან აგებულ ხიდთან მაგრამ ის არ მოდიოდა მტრედისფერი საღამო ჩამავალი მზის ოქროსფერი შუქით იღებებოდა დიდხანს ვაკვირდებოდი დაისის ფერებს მე ერთ ბაშად დაღამდა მოცურავე ნავები გაუჩინარდნენ და ეხლა ვეღარ ვხედავდი მათ ტბაზე ხიდზე ნუშის ხეებზე ღამედ დაეშვა და უკაცრიელი ბილიკიც წყოდიადმა მოიცვა უცებ ნუშის ხეების ქვეშ ქალიშვილი დავინახე იგი მსუბუქა და ჩუმად მორბოდა მან დამინახა და შეჯერდა შემდეგ ნაბიჯებს აუჩქარა მომვარდა თითები მხარზე შემახო და მისმა გულმა უფრო ძლიერად იწყო ცქერა შემდეგ ერთი ღრმად ამოისუნთქა მომეტმასნა და რავი გრძენი მისი გრძელი შავი ნაწნაების თბილი და ალერსიანი შეხება უთხარი დიდხანს გელოდი ვიცი მითხრა მან გამიღიმა და პატარა ხელის გული ჩემ ხელს დაადო მეორე ხელი ისე მხარზე შემახო და შემდეგ აღარ ჩამოუხვია ისე მომეჩვენა თითქოს ნუშის ხისაგან მოტეხილი ვერცხლისფერი ყვავილები დახუნძლული სწორი ტოტი ჩემს მკლავზე ისვენებდა ნაზი კოცნით შეერთებულნი დიდხანს ვზდუმდით და
ამ ქვეყნად აღარაფერი აღარ გვახსოვდა. მე მან ჩემი ხვენისაგან ნელად თავი გაინთავისუფლა. მამამ ბილიკის გადასახვევამდე მომაცილა. რა უთხარი მას? მე უთხარი რომ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს მთელი ღამე ვიმღეროთ და ვიმხიაროთ, რადგან აპრილის ყვავილობის ღამეს ჩვენი და მახლობელი სოფლების ქალიშვილები დილამდე მღერიან, ცეკვენ და მხიარულებენ. ადრიანად მინდოდა შემთან მოსვლა, მაგრამ იმდენი საქმე გაუმაჩნდა, ნუ მიწყრები, თვალს ნუ მარიდებ, მე შენთანა ვარ. აი ხედავ, მთვარეც ამოვიდა. წამო ნაპირიდან ნავი წყალში შევშვა და ტბაში შევცურთეთ. წამოდი. სიყვარულით და სიცოცხლის სიხარულით გაბწყინებულ თვალებში ჩავხედეთ ერთმანეთს. სავსე მთვარე გაშტერებული მიცქეროდა და იმ სავსე მთვარემ მითხრა: ის მართალია, აი ხნავი, შიქშენი სათრბო ჩასვი, ნიჩაბს მოუსვი და პირდაპირ შუა ტბისაკენ გასცი. ეს აპრილის ყვავილობის ღამეა, როდესაც ნუშის ყვავილები მთელს ველს თოვლის ფიფქივით ეფინებ. მან დასტოა თავისი მშობლები, მეგობრები, დები, ძმები და შენთან მოვიდა მთვარიან ღამით. მისი სულიდან გესმის სიმღერები ამოფრენას ლამობენ. შენ ხედავ წითელ მძივებს მის ყელზე. ეს დედა მაჩუქა მას დღესასწაულის გამო და უთხრა: წადი ჩემო შვილო, იმღერე და იმხიარულე, რადგან ეს გაზაფხულის პირველი ღამეა ჩვენს ძვირფას და საყვარელ სამშობლოში. დე განიხსნან სიმღერისას შენი ბაგენი ისე, როგორც ზაფრანის გაშლილი ყვავილები ღამით სავსე მთვარის ჟამს. ყველაფერი, რაც მთვარე მითხრა, სათრფოს ნათელ თვალებში ამოვიკითხე. დავერშვით ტბისაკენ, გავიარეთ ხიდი, ნუშის ხეების გრძელი ხეივანი. ეხლა ხელი ხელჩაკიდებულნი მიჰყვებოდით ტბის ნაპირს. ელავდნენ ციცინათელები, ხოლო ტბის შუადგილას თეთრი ნავის მსგავსი სავსე მთვარე გველოდებოდა და ისელოდა 1000 წლის განმავლობაში სიყვარულის ამ ღამეს. შექმნა დაბადების ამ წმინდა ღამეს. იგი მელოდა მე, ჩემს სათრფოს და მილიონ სხვა მამაკაცსა და ქალს, ისე როგორც უბიწო სხეული ელოდება სიყვარულის პირველ ამბორს. ნაპირიდან ნავი მოხსენი, სათრფო ჩემსკენ მოვიზიდე და ვაკოცე. წყალი დედამიწას კოცნიდა და მეც ისე ვიქცეოდი, როდესაც მის ღაწვებს ვკოცნიდი. ლოტოსის 1000 ყვავილი ნაპირზე ამოცურდა, როდესაც მე მას ტუჩებში ვკოცნიდი.
ქართანაზი ხმები შეერთდნენ და ერთ დიდ მძლავრ ხმად გადაიქცნენ, როდესაც მე მას თვალებში ვკოცნიდი. ზარები, ათასობით ზარები აზრებში უგუნს იწყებდნენ და დიადი ლოცვა ღაღადისაკენ მოუწოდებდნენ ადამიანურ სიყვარულს. ჩვენი მიწის ყვავილებმა, ჩვენი ცის ვარსკვლავებმა, ჩვენი გორაკების ღრუბლებმა ხიარულად იწყეს ცეკვა თამაში და სათრფოს ნაზმას უნთქვამ მთელი ჩემი არსება ტკბილის სურნელით აღავსო. მერე ნიკაპში ნორჩხეროსავით აწვდილ კისერზე ვაკოცე და უეცრად დამკვიდრებულ სიჩუმეში ლოტოსის ყვავილები გაუჩინარდნენ, დადუნდნენ სიმღერები, მისწყდა ცეკვა თამაში. ეხლა მხოლოდ ბაყაყები ყიყინებდნენ და წყალი ნელა ეშხურებოდა ნაპირს. ქალი ჩუმად აქვითინდა ჩემს მხარს. მე იგი ხელით ავიტაცე და ნავში ჩავსე. მან სველი თვალებიდან გამომხედა, გამიღიმა და სიყვარულით პატარა შეკვრა გახსნა, რომელშიდაც ხმელი ხილი ჩაეწყო. ორი ედექლიავი მე მომცა. ერთი თვითონაც გაკნიდა და თქვა, ამათ უცნაური გემო აქვთ. ტკბილი და მჟავე ერთსა და იმავე დროს. საკვირველი დავეთანხმე მე. ეს ქლიავი გასულ ზაფხულს მოკრიფეს. გასულ ზაფხულს მიაქ არ ვიყავი. ქლიავის ხეები კი აქ იყო. მიაქ არ ვიყავი, მაგრამ ქლიავის ხეები ისე ყვაოდა გასულ ზაფხულს, როდესაც მიაქ არ ვიყავი. ეხლა მან შემწვარი სიმინდის ტარო მომაწოდა. მას ისეთი ტკბილი და თბილი სურნელება ასდიოდა, როგორც ახლად მოხნულ მიწას. მე შევჭამე ერთი რიგი მარცვლებისა ტაროზე. მერე მან შეჭამა მეორე რიგი და ტარო გამომიწოდა. მერე მე შევჭამე კიდევ ორი რიგი და ტარო ისევ დაუბრუნე. ასე გავათაეთ მთელი ტარო. დიახ, ეს იყო გასული წლის ჭირნახული სიმინდი, როდესაც მიაქ არ ვიყავი. მიაქ არ ვიყავი, მაგრამ იყო მიწა, ცხოვრება, სიცოცხლე, სიყვარული, მაგრამ მიაქ არ ვიყავი მაშინ. ეხლა იგი ტაროს უკანასკნელი მარცვლებით იყო გართული. ნახევარი შეჭამა, ნახევარი მე დამიტოვა. მან შეახო ტარო ჩემს ტუჩებს, რომლებიც ჯერ კიდევ ინახავდნენ მისი ტუჩების თბილ სისველეს. მინდა შენ კოცნი და უთხარი მე. არა, ნავი პატარა გადაბრუნდება, დავიხრჩვებით. რა ხავქნათ მაშინ, მოდი დავიხრჩოთ.
არასოდეს არ დამავიწყდება ის ღამე სავსე მთვარის შავს. ეხლა 70 წელს უახლოვდები, მაგრამ ყოველივე ეს თითქოს გუშინ იყო. ალბათ შემდეგ არავინ არ მყარებიას. ეს იყო საკვირველი ჯადოქრობა მიჯნურობისა, რომელმაც ისე დაგვათრო იმ სავსე მთვარის ჟამინდელ ღამეს, რომ ის ქალი გამომყვადა შემდეგ მშობლებთან აღარ დაბრუნებულ. პირველი 5 თუ 6 დღის განმავლობაში მინდორველად დავეხედებოდით. კაკლის ხეების ქვეშ გვეცინა და მიჯნურობის ნეტარებით მთვრალნი და მოხიბლულნი ყურს უგდებდით მზის წყაროების ჰანგებს. ტბის ნაპირას იქვე ერთი პატარა სახლი ვიყიდე და მთელი თვე მეტად ბედნიერად გავატარეთ. ერთხელ უთხარი მას, მოდი მეწავალ ნებახის მოსაყვანად, ჩვენ გავაშენებთ შესანიშნავ ბაღს ამ ჩვენი სახლის გარშემო. მას მოეწონა ჩემი გადაწყვეტილება. მე გაემგზავრე და დავპირდი, რომ 3 დღის შემდეგ დავბრუნებულიყავი და დათქმულ დღეს დავბრუნდი კიდეც, მაგრამ ვინაიდან მოულოდნელი ჩემი ჩამოსვლით მინდოდა მისი უეცარი გახარება, ჩუმად შევედი სახლში. იგი სამზარეულოში იყო და ვიღაც ჭაბუკს ხალისიანად ესაუბრებოდა. მე უმალვე კარების უკან დავიმალე. ისინი ერთი თეფშიდან სჭამდნენ. დრო და დრო ჭაბუკი პატარ-პატარა საჭმლის ლუკმებს აწვდიდა მას. ხანდახან ქალიც ამასვე ჩადიოდა. ისინი მხიარულად იცინოდნენ. საუბრით ალერსოდნენ. საბედნიეროდ მე ვხედავდი მათ. ისინი ვერ მომჩნევდნენ მე და მე გავშორდი მათ. ალბათ ეს ჭაბუკი მისი შეყვარებულია გასული გაზაფხულიდან, როდესაც მიაქარ ვიყავი. წინ კიდევ მრავალი ასეთი გაზაფხული და სავსე მთვარის ჟამის ღამეები დადგება და ჩემი სატრფო ყოველთვის სხვასთან გაათეს ამ ღამეს. ვერას გააწყობ გაზაფხულის შემდეგ ჩემი შემოდგომა დგება. დავტოვე ჩემი სახლი და შემდეგ აღარ დავბრუნებულ ვარ უკან. და ეხლა 45 წლის შემდეგ ისევ მოვედი ამ ბარში. ჩემთან ერთად მოვიდნენ ჩემი შვილებიც. ჩემი ცოლი გარდაიცვალა, მაგრამ ჩემი შვილები, მათი ცოლები, მათი შვილები ჩემთან არიან. ჩვენ ჩამოვედით შორიდან, რათა გვეხილა ეს ტბა. აპრილის საღამოა ისევ. მე ისევ ხიდზე ვდგავარ და ნუშის ხეებით ვიხიბლები, რომლებიც ყვავილიან ტოტების წყნარი რხევით მესალმებიან. ვიწრო ბილიქთან პატარა შეკვირით ქალიშვილი ჩნდება. იგი სწრაფად ჩამივლის გვერდით და ჩემი გული უმალვე გაშმაგებით ძგერს. გლეხების ბუხრებიდან როგორც ჩუმი ლოცვა კვამლი ამოდის. ნელა გადავდივარ ხიდზე. ჩემი შვილები უკან მომყვებიან. გავიარეთ ეს ნუშის ხეების გრძელი ხეივანი. აი ტბა, ჭერმის ხე, ხეზე მიბმული ხის პატარა ნავი. ყველაფერი ისე დარჩენილა, როგორც 45 წლის წინათ. აი პატარა სახლი,
სახლინ ჩემი შორეული გაზაფხულის. ნეტა ვინ ცხოვრობს ახლა იმ სახლში? ხომ შეიძლება შევიდე და ვიკითხო. ეს სავსები დასაშვებია. სახლი ხომ ჩემი? არა, შევალ და ვიკითხო. შევდივარ. გაშლილ აივანზე ბავშვები დამალობანას თამაშობდნენ. ახალგაზრდა ქალი საჭმელსად და ჯამით ქმარს. ჩემს დანახვაზე იგი შეჩერდა. უცნობის დანახვისას ბავშვებიც გაოცებამ შეიპყრო. ხოლო ხის ბოცთან მდგარი დედაბერი ბრძანების კილოთი მეკითხებ. ვინ ბრძანდებით? რისთვის მოსულ ხართ აქ? ეს ჩემი სახლია, ვეუბნები მე. დიახ, ეს ალბათ მამამ დაგიტოვათ. არა, ეს ნამდვილად ჩემი სახლია. მე იგი ჯერ კიდევ 45 წლის წინათ ვიყიდე. ეხლა მოედი მხოლოდ აქ იმიტომ რომ მე ვჩუნდები. გასასვლელს მიმართავ. მაპატიეთ გეთახვა. მე იმისათვის არ მოსულა, რომ ჩემი უფლებები წაუმეყენებინა. გაოცებისაგან დედაბერს თავზარი დაეცა. მისი ხელები ისე მაგრად მოეჭიდან ხის ბოთს, რომ სახსრებში კანი გაუთეთრდა. მერე სული მოიბრუნა. ხელვარება დაიოკა და პატარა ხნის სიჩუმის შემდეგ სთქვა. მაშსა და მე ეს შენ ახარ. შენ. იგი დიდხანს იდგა ხის ბოთსთან მდუმარედ თავჩაქინდრული. დიდხანს უცქეროდი მეც მას მდუმარედ. მერე მან ნელა თავი აიღო. ბრძნულად გამიღიმა და მითხრა. წამოდი. გაეცანი ჩემიანებს. აი ეს ჩემი უფროსი ვაჟია. ეს კი უმცროსი. ეს ქალი ჩემი რძალია. ეს ბიჭუნა ჩემი პირველი შვილი. ეს კი ჩემი ქმარია. შეუძლოთ არის იცინოს. მე უცქერდი მას და ბაწარზე აცმულ შემწვარ სიმინდის ტაროებს, რომლებიც მის უკან კედელზე მიჭედილ დიდ ლურსმანზე ეკიდა. მან მიიხედა, საიდკენაც მე ვიცქირებოდი, გამიღიმა და სთქვა. ეხლა კბილები აღარა მაქვს. მეც ცოტაღა შემრჩა. აღარ შემიძლია სიმინდის მარცვლების ღეჯვა. ჩემ შემდეგ სახლში ჩემი შვილები და შვილიშვილები შემოვიდნენ. უმალვე გაეცნენ ერთმანეთს და მხიარული ბაასი გააბეს. ჩვენ ორივენი ჩუმად გამოვედით სახლიდან და ტბის ნაპირისაკენ გავეშურა. მთელი 6 წელი გიცადე შენ. რატომ დათქმულ დღეს არ დამიბრუნდი? მე ვიყავი აქ. ვნახე რომ შენთან ჭაბუკი იყო და გაგეცალე. ეს არ არის მართალი. არა, ეს მართალია. შენთან ჭაბუკი იყო. თქვენ ერთი თეფშიდან სჭამდით. იცინოდით. ბედნიერები იყავით და ამიტომ გაგშორდი. თავზარ დაცემული მოხუცი დიდხანს იდგა თავჩაქინდრული. მერე მისმა სახემ გამოიდარა და გაიცინა. რატომ იცინი, შევეკითხე მე. მაშ რაღაცა გრჩენია. ის ხომ ჩემი ღვიძლი ძმა იყო. რატომ მოიქეცი ასე? რატომ არ შემოხვედი? რატომ არ გამოგველაპარაკეთ ჩვენ?
ეხლა მან მიამბო მთელი თავისი ცხოვრების ისტორია. როდესაც შენ წახვედი, დიდად ვიგლოვე. მერე შვილი შემეძინა. შენი შვილი. ერთი წლის შემდეგ გარდამეცვალა. მე კიდევ გიცადე 4 წელი. მერე კი გავთხოვდი. სახლიდან პატარა გოგო და ბიჭი გამოვიდნენ და ჩვენთან მოირბინეს. მან მიმითი და ბიჭზე და მითხრა, ესე ჩემი შვილია. ეს გოგონა კი ჩემი შვილი უთხარი მე. მან აიტაცა ჩემი გოგონა, მე კი მისი ბიჭი. ჩვენ ერთსა და იმავე დროს ვაკოცეთ მათ, ერთმანეთს უცქეროდით და ბედნიერნი ვიყავით. მის ჭკვიანურ მოხუც თვალებში სავსე მთვარე ბრწყინავდა და იმან მითხრა, ადამიანები კვდებიან, თვარე კი რჩება. წელსაც მოკვდება გაზაფხული, ხოლო მომავალ წელს ისევ გაზაფხული დაიბადება. პატარა ადამიანური სიყვარული ჭკნება, ხოლო სიცოცხლის მარადიული სიყვარული უკვდავია და უჭკონობი. ამ გაზაფხულზე თქვენ იგემეთ სიყვარული და სიცოცხლის სიხარული. მომავალ გაზაფხულს შეიძლება თქვენ არც მოხვიდეთ აქ, მაგრამ გაზაფხული მაინც მოვა ცხოვრება, სიცოცხლე, აღტაცება, უბიწოება, სიჭაბუკე. ჩვენ დავინახეთ თუ როგორ გაიქცნენ ბავშვები ჭერმის ხისაკენ ხელი ხელჩაკიდებულნი და ჭერამზე მიბმულ ხის პატარა ნავში ჩასხდნენ. მე ახალვებით ვკითხე მას, ეს ის წინანდელი ჭერმის ხია? არა, ეს შვილია მისი. თქვენ მოისმინეთ კრიშან ჩანდრის ინსცენირებული მოთხრობა მთვარის აღსების ღამეს. ითხოვდა სერგო ზაქარიაძე. საზოგადოებრივი რადიო 2009 წელი.